ჩემი ერთ-ერთი ყველაზე მეორე ადგილზე დავაყენებდი საყვარელი კამპანია და მიმართულება ტენესი და ჩვენი კომპანიის არის ლექციები, ანუ რაღაც პატარა მასტერ-კლასები ვით სკოლებში, უნივერსიტეტებში, საჯაროებში, კერძოებში და სხვადასხვა კომპანიებშიც მათ შორის. მოთხოვნიდან გამომდინარე გაჩნდა ეს კამპანია, იმიტომ რომ გვწერდნენ ადამიანები, ვისაც სურდათ, რომ მივსულიყავით მათთან, მათი კოლექტივისთვის, მათი ორგანიზაციისთვის, ან მათი სტუდენტებისთვის, ან მოსწავლეებისთვის, ვისაც სურდათ, რომ გაგვეზიარებინა ეს ჩვენი გამოცდილება. გარემო ზრუნვასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მეტნაკლებად სპეციფიური საქმეა და რამდენჯერმე როცა წავედით, მივხვდით, რომ მე გვჭირდებოდა რაღაც პრეზენტაცია, რომ უფრო მეტად თვალსაჩინო ყოფილიყო ჩვენი ვიზიტი და უფრო შედეგობრივი და უკვე ვიმუშავეთ ამაზე. სანდრომ გააკეთა ძალიან კარგი პრეზენტაცია და მივხვდით, რომ ესეც შეგვეძლო, რომ გვეკეთებინა, რომ ესე პირდაპირ რეჟიმში ადამიანებთან ქონოდა კომუნიკაცია და მოგვეყოლა, რას ვაკეთებდით, რა შეცდომები დავუშვით და რას ვაპირებთ საომავლოს და რა უნდა გავაკეთოთ, რომ ბიზნესი იყოს არ იყოს მარტო მოგებაზე ორიენტირებული და რაღაცა სოციალური დატვირთვაც ჰქონდეს, რომ ხალხს უფრო უყვარდეს ბრენდი. მაგან წამოიღო ის, რომ სულ მალე თბილისის 100 სკოლაში განვათავსეთ მწვანე ყუთები, იქიდან გამომდინარე, რომ თითქმის 100-ვეში ასევე ჩავატარეთ რაღაც ცნობადობის სასამაღლებელი პატარა მასტერ-კლასი 40 წუთიანი, საკმაოდ საინტერესო ბავშვებისთვის და ვიღებდით мотивაციას, ვიღებდით დადებით ფიდბექს, რაც გვაძლევდა იმის სურვილს, რომ ეს საქმე უფრო გაგვენვითარებინა. ეს არ იყო მარტო სკოლებში, ეს ხდებოდა უნივერსიტეტებშიც და ეს ხდებოდა იმ ორგანიზაციებში და დიდ კომპანიებში, რომლებიც დღეს ძალიან ბევრ ასეულობით კილოგრამ პლასმას აგროვებენ, რომელიც მე ჩვენებს გამოაქვთ. ამას გარდა დაემატა ის, რომ ჩვენი საქმიანობა თავიდან ბოლომდე გამჭირვალეა, ჩვენ შეცდომებზე ხმამაღლა ვსაუბრობთ ჩვენ აუდიტორიასთან და ხშირად მათი რჩევებით გადაგვიწყვეტია რაღაც საკითხები და დაემატა ის, რომ ჩვენ საწარმოში ვიზიტზე წამოვიდა მოთხოვნა. ბევრი მასწავლებელი, ბევრი ლექტორი და ბევრი ადამიანი გვწერდა იმას, რომ თქვენ საწარმოში თუ შეიძლება რომ მოვიდეთ, ბევრი ჟურნალისტი ასევე, თუ შეიძლება რომ მოვიდეთ, ვნახოთ როგორ აკეთებთ, იმიტომ რომ ყველასთვის რაღაცა ცოტა გასაკვირი არის ბოთლის თავსახურისგან კაბელის დამზადება. და მე მივხვდით, რომ ამ ყველაფერს სჭირდებოდა ორგანიზება, იმიტომ რომ საწარმოს მუშაობაში ხელი არ უნდა შეეშალოს და ესე უბრალოდ ადგე გაუშვა ხალხი ქვიზიტზე, ცოტა ისეთი ამბავია და არასახარბიელო ამბავია სამუშაო პროცესისთვის და საწარმოს ხელმძღვანელთან შეთანხმებით დავალაგეთ რაღაც კონკრეტული წესები შევიმუშავეთ და უკვე აქტიურად დაიწყეს სკოლებმა საწარმოში ექსკურსიებზე სიარული. საკმარისი იყო, რომ ამაზე სოციალურ ქსელებში კომპანიის გვერდებით გაგვეთავსებინა პოსტები, რომ ფაქტურად გაათმაგდა და ესე წინასწარ გაწერილი გეგმით იყო ხოლმე მე ექსკურსიები და რაღაცა 2 თვე უწევდა ზოგ სკოლას ან ზოგ ორგანიზაციას ლოდინი, რომ საწარმოში ჩასულიყო და თავისი თვალით ენახა, როგორ კეთდება ეს ყველაფერი და ხშირად აძლევდნენ ჩვენი საწარმოს თანამშრომლები იმის საშუალებისას, რომ თვითონ გაეკეთებინათ ეს ყველაფერი.